Valeri Arkanyas სახელობის არტ გალერეაში მწერლისა და პუბლიცისტის, ეროვნული მოძრაობის აქტიური მონაწილისა და ილია ჭავჭავაძის საზოგადოების ერთ-ერთი დამფუძნებლის, ციალა არდაშელიას შემოქმედებითი საღამო გაიმართა. მწერალი დავით აღმაშენებლისა და რევა ზინარიშვილის სახელობის პრემიების, ასევე ჟურნალისტთა საერთაშორისო ფონდ ოქროს ფრთის ლაურეატია. ციალა არდაშელია არ გავს არც ერთ მწერალს. Მისი ძირითადი გმირები, მისი შემოქმედების ძირითადი პერსონაჟები მითოლოგიიდან არიან ამომზიანებულები. ის გვესაუბრება ძველ კოლხური მითოსებიდან. მისი ლიტერატურული თვალსაწიერი სავსეა ისეთი პერსონაჟებით, რომლებიც იშვიათად გვხვდება ქართულ ნარკვევებში. აფხაზეთის ხელისუფლებისგან მივიღეთ შეპირება, რომ მომავალ წელს მისი ორტომეული გამოიცემა და აი მაშინ ჩვენ დიდ დღესასწაულს მოუწყობთ მის შემოქმედებას. 12 წიგნის ავტორი ვარ. Да, кидан зоги митологиурия, метосури, зоги историули, зоги კიდევ თანამედროვე. აფხაზეთზე მაგ ძალიან ბევრი რამ აქვს დაწერილი ნარკვევების. მადლობელი ვარ, რა თქმა უნდა, რომ მომეცა საშუალება, რომ ასე ვთქვათ, ფართო მასშტაბით ველაპარაკოთ მკითხველს, რა მაღელვებდა და რა მაწუხებდა, ჩემი პუბლიცისტური წერილები ამ ფონზეა დაწერილი. წლების მანძილზე გაწეული საქმიანობისა და ღვაწლისთვის აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელმა ვახტენ ყოლბაიამ ციალა არდაშელიას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის მადლობის სიგელი გადასცა.